მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის ორგანიზებით ქართული საბავშვო წიგნის დღის აღსანიშნავად იაკობ გოგებაშვილის ნაწარმოებებისადმი მიძღვნილი ნახატების კონკურსი მიმდინარეობს. პროექტში 13 წლამდე ასაკის მოზარდები მონაწილეობენ. მსურველებმა უნდა წაიკითხონ და დაასათაურონ იაკობ გოგებაშვილის ნებისმიერი ნაწარმოები. Კონკურსის დასრულების შემდეგ Facebook მოწონების საშუალებით გამოვლინდება სამი გამარჯვებული, რომელთაც ეროვნული სასახლის საბავშვო წიგნებით დააჯილდოებს. Სპეციალური კომისია კი მედიათეკის რჩეულ სამ ნამუშევარს დაასახელებს. Am კონკურსის მიზანი არის წიგნიერების დონის ამაღლება, წიგნის კითხვის შეყვარება და ბავშვებისათვის წიგნის კითხვის გააზრების უნარის გამომუშავება. Აი ეს არის ამ კონკურსის მიზანი. Იმიტომ რომ იმ ნახატებში ჩანს როგორ გაიგეს ესა თუ ის ნაწარმოები. 2019 წლიდან არის ეს კონკურსი, მაგრამ წელს არის რაღაც აი ზღვა რაოდენობა შემოვიდა ნახატების. მოიცვა სრულიად საქართველო. Რა თქმა უნდა, ქართულენოვანი ბავშვებიც და არაქართულენოვანი სკოლებიდან მოსწავლეებიც. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ნინო წმინდის ახალქალაქის მარნეულის კალინინოს სკოლა და სხვა სკოლებიც. რამდენჯერმე დაჯილდოვდნენ კიდეც ეს მოსწავლეები. იაკობ გოგებაშვილის ნაწარმოებებისადმი მიძღვნილი ნახატების კონკურსში გამარჯვებულები 28 ოქტომბერს გამოვლინდებიან. შეგახსენებთ, რომ აღნიშნულ კონკურსს ეროვნული სასახლე 2019 წლიდან ატარებს. ორგანიზატორთა განმარტებით პროექტის მიზანია მოზარდებში წიგნიერების დონის ამაღლება. წელს კონკურსში მონაწილეობის მსურველთა რაოდენობამ რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია. Თურქეთში შავი ზღვის საპორტო ქალაქ ორდუში ბიზანტიური მონასტრის ნაშთები აღმოაჩინეს. ნაპოვნია ადამიანის ნაშთები, მონეტები, მინის სამაჯურები, ოქროს ბეჭედი, ქამრის ბალთები და ჭურჭელი. ორდუს უნივერსიტეტის თურქეთის რესპუბლიკის კულტურული მემკვიდრეობისა და მუზეუმების განყოფილების ხელმძღვანელის სეჩკინ ევციმის განცხადებით, მოგზაურებისა და მკვლევარების მიერ გაკეთებულ ისტორიულ ჩანაწერებსა და არსებულ დოკუმენტაციაზე დაყრდნობით დადგინდა, რომ აღმოჩენილი მონასტერი რომის იმპერატორ კონსტანტინე დიდის მოღვაწეობის პერიოდში აგებული. We'll be right back.